სა შეგვიძლია დავწყოთ ხო? საღამოშიდობისას ძალიან დიდი მადლობა ფრონტლაინ კლუბში მობრძანებისთვის. მაინც შეგახსენებთ, დღეს ჩვენი დისკუსიის თემა არის ტელემაუწყებლები არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ ძირითადად ამ საუბრის დროს დავაყნობთ იმ მონაცემებს, რომელიც მივიღეთ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების მედიაში გაშუქების კვლევის შედეგად. ჩვენი სტუმრები არიან ტელევიზიების, დღეს ამასაც შეგახსენებთ, რომ მხოლოდ სატელევიზიო მაუწყებლებზე გავაკეთებთ აქცენტს. ტელევიზიების წინასაარჩევნო მონიტორინგის ჯგუფის წევრები ნატა ძველიშვილი და გიორგი მგელაძე. გიორგი აკვირდებოდა, სწავლობდა და აანალიზებდა ახალ ამბებს, ნატა პოლიტიკურ ტოკ-შოუებს. და განსაკუთრებული მადლობა თქვენ დღეს მობრძანებისთვის, იმიტომ რომ თქვენ ხართ ადამიანები, ვინც უშუალოდ იღებს გადაწყვეტილებას. გიორგი ლაფერაშვილი, რუსთავი ორის საინფორმაციო სამსახურის უფროსი, საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკის დირექტორი გიორგი გუიმრაძე და თიკა ბაშარული, ტელეკომპანია იმედი ქრონიკის დაგეგმვის რედაქტორი. კიდევ ერთხელ საინფორმაციო უფროსი ავად ხარი და ნანა დაპატიჟეთ, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ მოგზანდით ჩვენ დისკუსიაში მონაწილეობის მისაღებად. მე მგონი ჯობია დავიწყოთ პირველ რიგში კვლევის შედეგების ანალიზით და ალბათ ფოკუსი უნდა გავაკეთოთ არა იმდენად იმაზე, თუ როგორ აშუქებდნენ პოლიტიკოსებს ტელევიზიები, იმიტომ რომ შედეგები გვაქვს, პოლიტიკური არჩევნების შედეგები, არამედ ალბათ უფრო საინტერესო იქნება დღეს ვილაპარაკოთ იმაზე, ამ გაშუქებამ რა გვითხრა თავად ამ ტელეკომპანიების შესახებ, რანაირი სურათი დახატა. გიორგი, რას ორი მიმართულებით მინდა რომ ვისაუბროთ თავიდან. ერთი, რას ამბობენ ციფრები, რას ამბობს ციფრები, ანუ რას ამბობს რაოდენობრივი კვლევა, და მეორე, რას ამბობს თვისობრივი კვლევა, რა ტენდენციები გამოჩნდა. ეს ორი მიმართულება იყო, რომელზეც მუშაობდით. მოგესალმებით, დიდი მადლობა ინოს ამ თემის ასეთ ფორმატში განხილვის შესაძლებლობის მისთვის. დიდი მადლობა ორ გიორგის და თიკას, რომ იშვიათად გვეძლევა ხოლმე მონიტორებს, საშუალება და მონიტორინგის ჯგუფის წარმომადგენლებს, რომ უშუალოდ ვისაუბროთ იმ ადამიანებთან, რომლებიც ვთქვათ პასუხს აგებენ, მონაწილეობას ღებულობენ კონკრეტული ახალი ამბების შექმნაში. ჩემთვის დიდი პატივია, რომ მისმენთ თქვენ და აზრთა გაცვლა გამოცვლას სიამოვნებით მოახდენ თქვენ. ორი სიტყვით გეტყვით პროექტის შესახებ, სხვანაირად არ მაქვს უფლება. პროექტი არის UNDP-ს მიერ ქარტიისთვის დაკონტრაქტებული, დაკვეთილი პროექტი. მოიცავდა თავისთავში 11 ძირითადი არხის მთავარი საინფორმაციო გამოშვებების და ტოკ-შოუების მონიტორინგს. ტოკ-შოუებზე ნატა გეტყვით, მე უშუალოდ მევალებოდა საინფორმაციო გამოშვებების მონიტორინგის მეთვალყურეობა, საბოლოო ანგარიშების მომზადება, პრეზენტირება და თითოეულ აქ მოხვედრილ მაგალითის შესწავლა, დამუშავება და თქვენამდე მიმართი შეფასებები და რეკომენდაციებით მოტანა. ჩვენ ვახდენდით მხოლოდ მთავარი საინფორმაციო გამოშვებების მონიტორინგს, როგორც ვთქვით, ვახდენდით 11 არხის. ეს არის იმედი, რუსთავი ორი, პირველი არხი, ობიექტივი, მაესტრო, GDS-ი, კავკასია და ორი რეგიონული ტელევიზია, ეს არის აჭარა და TV25, საზოგადოებრივი მაუწყებლობის არხის ტელევიზია და TV25. როგორც ნიო თქვა, მართლაც ორი კუთხით მიდიოდა მონიტორინგი, ეს იყო როგორც რაოდენობრივი, ასევე შინაარსობრივი. თავიდან ნახოთ რაოდენობრივი მაჩვენებელი და შემდეგ კონკრეტულ შემდეგ ნახოთ კონკრეტული შინაარსობრივი მაგალითები. ე დავიწყოთ თქვენ საზოგადოებრივი მაუწყებლობის პირველი არხით. ეს არის 20 მაისიდან 2 ნოემბრის ჩათვლით. აქ არის წამების სიზუსტით წუთების დამკვალებით მაქსიმუმ, ასე რომ ვთქვათ, უფრო სწორი იქნება. თითოეული სუბიექტისთვის დათმობილი დრო, მწვანე ფერი ნიშნავს, რომ დადებითად წარმოჩინდა ეს სუბიექტი, ყვითელი ნიშნავს, რომ ნეიტრალურად, წითელი ნიშნავს, რომ უარყოფითად. ნახავთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლობის პირველ არხზე, მთელი მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში, მთელი მონიტორინგის პერიოდში, ყველაზე მეტი დრო დაეთმო მთავრობის გაშუქებას. ხედავთ ფერებში, თუ როგორ იყო მათი მთავრობის გაშუქების ტონი. მეორე ადგილზე იყო დათმობილი დროით ნაციონალური მოძრაობა,
შემდეგ მოდიოდა პარტია ქართული ოცნება, შემდეგ მოდიოდა პრემიერ-მინისტრი, ადგილობრივი ხელისუფლება, პრეზიდენტი და თავისუფალი დემოკრატები. ყველა ჩარჩი მოცემულია ის საუკეთესო შვიდეული, რომელსაც ყველაზე მეტი დრო დაეთმო შვიდი თვის განმავლობაში. ესენი არიან ისინი, ვისაც ყველაზე ხშირად პირველი შვიდეული აშუქებდა, ვთქვათ, ამ შემთხვევაში საზოგადოებრივმა მოწმობელმა, მაგრამ სინამდვილეში 11 არზე ის შვიდეული არის გამოტანილი, ყველაზე მეტად ჩუქდებოდა იმ კონკრეტულ არზე. აქ ვნახულობთ, რომ ყველაზე დადებითად დათმობილი, მისთვის დათმობილი დროის 14%-ში წარმოჩინდა პრემიერ-მინისტრი, ყველაზე უარყოფითად წარმოჩინდა 58%-ში ადგილობრივი ხელისუფლება. ვიდრე გადავა სხვა ჩარტზე, ყველაზე ხშირი კითხვა, რასაც ამ პრეზენტირების სავარაუდოდ არის ის, რომ აი უარყოფითი ნიშნავს, რომ ჟურნალისტი მოიხსენებდა უარყოფითად. ასე არ არის. უარყოფითი დადებითი ნეიტრალური მონიტორი თავის მეთოდოლოგიით ანიჭებს კონკრეტულ დროს, არჩევს ის უარყოფითია თუ დადებითი, თუ როგორ წარმოჩინდა რესპონდენტი. მაგალითად, თუ შალვა ნათელაშვილი გალანძღავს მიხეილ სააკაშვილს პირობითად, ის დრო მიხეილ სააკაშვილს ჩაეწულება უარყოფითში, შალვა ნათელაშვილი თუ უცენზურო საშინელი სიტყვებით არიგინება და თვითონაც უარყოფითად არ წარმოჩინდება, მაშინ ჩაეწულება ნეიტრალურში, თუ რაღაც სასწაულად ხატოვნად და პოეტურად და სასწაულის სტანდარტით საუბრობ, შეიძლება თვალოს დადებითში ნათელაშვილს, მაგრამ ეგ ძალიან თეორია და საკუთარი თავი დადებითში, როგორც წესი, უფრო ნეიტრალურში გადის ზოგადი მეთოდოლოგიის სტანდარტით ასე. მოკლედ, აქ ამინდა ვიფიქროთ, რომ ჟურნალისტმა ლანძღავ, თქვათ, 58%-ში ადგილობრივი ხელისუფლება. ეს არის ზუსტად იმ მეთოდოლოგიის დათვლი, როგორც წარმოჩინდა. შეიძლება აქ მოქალაქის კრიტიკა შევიდა, შეიძლება ოპოზიციონერის კრიტიკა შევიდა, შეიძლება ნებისმიერი სხვის. მოკლედ, ეს ასე არ არის. შეეხება მეორე ჩარტს, რომელიც შეიძლება ვნახოთ. ეს არის ანალოგიური მაჩვენებელი რუსთავ იორთან შემთხვევაში. მთავრობას დაეთმო აქაც ყველაზე მეტი დრო. ნაციონალური მოძრაობა იყო მეორე ადგილას, პარტია ქართული ოცნება მესამე. ეს რიგითობა თითქმის არ იცვლება, გამონაკლისი არის ობიექტივი, სადაც ყველაზე მეტი დრო ეთმობა პატრიოტთა ალიანს. სხვა შემთხვევაში და კიდევ არის ერთი გამონაკლისი, ნაციონალური მოძრაობას ეთმობა დრო, ამასაც შემდეგ ნახავ. მთავრობა, ვთქვათ, რუსთავებზე ყველაზე უარყოფითად გაშუქდა ადგილობრივი ხელისუფლება აქაც, შემდეგ ადგილზე მოდის მთავრობა 69%-იანი უარყოფითი გაშუქებით და ყველაზე დადებითად 5%-ის წარმჩენილი იყო, ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა. პრემიერ-მინისტრი ადავაშკე თამარჩენებზე თუ უფრო შვიდეულში ვერ მოხდა? ვერ მოხდა შვიდეულში, მისთვის დათმობილი დრო შვიდეულში გაშუქებდა, თქვენ დაახლოებით 50 სუბიექტი ყავდა და იმ 50 სუბიექტს თვითონ შვიდეულში. უბრალოდ არც ჩარტში გამოჩდება, არც თქვა რაღაც პრინციპი რომ დაამოერჩია ეს გამოვიტანე, ამიტომ შევთანხმდით. კი, ძინა იონიშვილიც დიდი დოზით იყო მთავრობას 12 სანტი. მთავრობა როგორც წესი ყველაზე მეტია, არის იშვიათი გამონაკლისი. ეს არის სუბიექტების გაშუქება ისე ვიმედზე, აქაც მთავრობას ეთმობა ყველაზე მეტი დრო, ნაციონალური მოძრაობა აქაც მეორე ადგილზეა დათმობილი დროის მიხედვით. პარტია ქართული ოცნება არის მესამე ადგილზე, შემდეგ მოდის პრემიერ-მინისტრი. აქ ყველაზე დადებითი გაშუქება ჰქონდა პრემიერ-მინისტრს, შემდეგ მოსდევდა ქართული ოცნება და ყველაზე უარყოფითი გაშუქება ჰქონდა ადგილობრივ ხელისუფლებას. ამ ადგილობრივი ადგილობრივი ხელისუფლება არ იგულისხმება, იგულისხმება მთელი ქვეყნის მასშტაბით. კიდევ ადგილებზე ხსნილი. ის საინტერესოა, თქვა GDS-ის მონაცემი. GDS-ის თავრობას დაეთმო ყველაზე მეტი დრო, მეორე ადგილზე ახაც ნაციონალური მოძრაობა, უბრალოდ აქ არ გვაქვს ჩარჩი, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ირიბი გაშუქება იყო, ისე რომ ნაციონალური მოძრაობა დიდად არ მონაწილეობდა პირადად, ანუ პირველ პირში საუბრის საშუალება არ ეძლეოდა, მაგრამ მასზე ძალიან ხშირად საუბრობდნენ GDS-ზე. და კი, უარყოფითად ამის ფაქტია, რომ ყველაზე მეტი უარყოფითი დრო GDS-ზე ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას, ყველაზე დადებითი თავრობას და ადგილობრივი ხელისუფლება მან ადგილობრივი ხელისუფლება შვიდეულში ვერ მოხდა. თავისუფალ დემოკრატებს მოხდა. ქართულ ოცნებას ჰქონდა პარტიებს შორის ყველაზე დადებითი გაშუქება ზოგადი კუთხე თავრობას და პრემიერ-მინისტრს. და კიდევ ერთი თქვა საინტერესო არის, აი ობიექტივი. ობიექტივში კი აქაც თავრობა იყო ყველაზე. უბრალოდ ბლოკი პატრიოტთა ალიანსზე, თუ ყველა სხვა შემთხვევაში ლიდერობს პარტიებს შორის ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, ობიექტივ შემთხვევაში არის გამონაკლისი და პატრიოტთა ალიანსი ლიდერობს პარტიებს შორის.
მთავრობა ყველგან არის, ალბათ ლოგიკურიც არის, მთავრობა არის ძირითადად ახალი ამბების გმირი, ასე ვთქვათ, ძირითადად მთავრობის საქმიანობის კარგად თუ ცუდად გაშუქებაზე ხდება ხოლმე ახალი ამბების აწყობა. პარტიებს შორის აქ დადებითი ტონითაც ლიდერობს პატრიოტთა ალიანსი, პრემიერ-მინისტრს უფრო მაღალი გაშუქება ჰქონდა 10% დადებით. რესპუბლიკელებს შვიდეულში ვერ მოხვდნენ. მაგრამ უარყოფითად. კი, და ყველაზე უარყოფითად აქაც ადგილობრივი ხელისუფლება არის. თბილისის მერია შედიოდა. ადგილობრივი ხელისუფლება შედის თბილისის მერია და ადგილობრივი ხელისუფლება, მაგალითად გამგებლები, მერები, საკრებულოები, საკრებულოებია, საკრებულოები უფრო პარტიული ნიშნით ითვლება. თუ პარტიული კუთვნილებები აქვს, პარტიული ნიშნით ითვლება. და კიდევ ერთ საინტერესო მეგონი ეს ინფორმაცია ხელისუფლებისთვის, პოლიტიკური ორგანიზაციებისთვის და ადგილობრივი ხელისუფლებისთვისაც საინტერესო უნდა იყოს. ეს საჯარო აჩვენებს 15 დეკემბერს და რა ნებისმიერ შემძლია რომ ახლა. კი, იმიტომ საზოგადოების განწყობებსაც აჩვენებს როგორც პარტიები ინტერესდებიან ხოლმე ამ პროექტის საფლებში მომზადებული ანგარიშით. ეს იყო ერთი მაჩვენებელი, რომელიც ნატამ შემახსენებდეს, რომ იყო საინტერესო. ეს იყო ცოტა ძველი მონაცემია, თქვათ, ერთი თვის ან ორი თვის. და აქ ვაჩვენეთ უბრალოდ ტენდენცია, მაგალითად აი პარტია ქართული ოცნების გაშუქება, როგორ იყო პერიოდების მიხედვით. მონიტორინგი 7 თვიანი იყო დაყოფილი პერიოდებად. აი უბრალოდ აქ იყო საინტერესო, მაგალითად თუ 7% ქონდა დადებითი პირველ პერიოდში, პირველ აქტში, გამონახევრდა 3% გახდა მეორე პერიოდში. საუბარია პირველი პერიოდი იყო მაისიდან ივნისამდე და მეორე იყო ივნისიდან მეორე აგვისტოს ბოლომდე. შეიძლება ეგეთ დავაზუსტოთ. აი თქვათ რუსთავიოში თითქმის არ შეცვლილა 2% გაუხდა დადებითი, იქ 1%-ამდე ქონდა და ამიტომ ნულია. აი ყველაზე უფრო მომწონს იმედი ცოტით ბოდიში მეორე არის უფრო არჩევნებთან ახლოს პედაგოგა. ის კი, ეს არის უფრო არჩევნებთან ახლოს. ეს არის პირველი პერიოდი, ზემოთ ქვემოთ არის მეორე პერიოდი და უბრალოდ რა საინტერესო ციფრები რამდენიმე გამოჩნდა. ამიტომ გადავწყვიტეთ მე და ნატომ რომ ასე გავიკეთებინა პრეზენტირებისთვის. ნახეთ, იმედი იყო აქ ყველაზე საინტერესო, მაგალითად პირველ პერიოდში 4% ქონდა ქართულ ოცნებას და უცებ გავხდა მეორე პერიოდში 54% დადებითი. რამე მოხდა ამ პერიოდში? ამ არჩევნები მოახლოვდა და მე მგონი შიგნითაც რაღაც ვლივი რომ შეიძლება ხელმოხდა. არა, თვითონ სარედაქციო და ტელეკომპანიაში ერთმა ჟურნალისტმა მითხრა რომ ერთხევა ზუსტად საინფორმაციო. არა, ნიშნ ვლივები მოხდა საინფორმაციო პროგრამაში. ზუსტად თარიღი ძილის მოხდა, არ მიგდენებია თვალი, ჩვენი მონიტორინგის ფაგებს ძელო. აქ არის კიდე თვა GDS-ის მაჩვენებელი, როგორც 14% კონდა შემდეგ განახევრებული აქვს. მაგრამ შემცირებული აქვს უარყოფითი ტონიც. და აჭარაში და ეს შემთხვევა იყო 28% ქონდა თავიდან დადებითი. საკმაოდ წავე დაღიქვეს აჭარიდან, მეც კი დამეკავშირდე რომ რატო გქონდა ასე დადებითი და მე აღხსენე ეს მეთოდოლოგია თulis ასე და არ მოუდგენელია რაღაც მომილება იყოს და შემდეგ საერთოდ შემცირდა. ასევე იყო 25 შემთხვევაში, თავიდან რაღაც 12% იყო და შემდეგ ნულზე ჩამოვიდა. რა შეიძლება შინაარსობრივს შინაარსობრივ ეს ძალიან დიდი არის ანგარიში და ამაზე არ შეგანწყენ და დასკვნები და რეკომენდაციები ვთქვათ რაც იყო. ერთი რაც საერთო პრობლემა იყო, გარდა შეიძლება ითქვას რუსთავიური იყო კარგი კუთხით გამონაკლისი, სიღრმისეული და ექსკლუზიური თემების მომზადების პრობლემები იყო ამ არჩევნების გაშუქებისას. იშვიათად შეგხვდებოდათ ზოგად ტენდენციას ვამბობ, ექსკლუზიური, ვთქვათ, სიღრმისეული, ყოველმხრივ კარგად შესწავლილი თემა, მესმის რომ ნიუსის ფორმატი ყოველთვის არ იძლევა ამ საშუალებას, მაგრამ რუსთავიური იგივე PS-ში, იგივე შაბათის მომბეში, იგივე შაბათის კურიერში, იგივე ჩვეულებრივ კურიერში. კი, შაბათის მომბე არსებობს, შაბათის მომბე ჩემ დროსაც არსებობს. არა, ეგეც სახელი არ არის. შაბათის მომბე გადის, მაგრამ ცოტა განსხვავებული იყო ჩემ დროს, როცა მომბე. თამარ ხორბალაძე იყო პროდუქტორი. და ანუ ეს იყო ერთ-ერთი ზოგადი პრობლემა, რომ გავს პროდუქტს ნაკლებად თავაზობდნენ არხები და ძირთადად შემოიფარგლებოდნენ პოლიტიკოსების დღის წესრიგ ის აღწერით, რაც არის ზოგადად ქართული ტელევიზიების პრობლემა და ამარჩევნებზეც მეტნაკლებოსებისაც ვეთქვა. კი, პოლიტიკოსებისაც, მაგრამ მაინც მაინც მგონია რომ მედია იყო, მედია უფრო მაღლა უნდა იდგეს, ვიდრე თქვა პოლიტიკოსის დღის წესრიგი და შეიძლება რაღაც თემა მედიამ შეარჩიოს, სადაც
აიზულებს ბჭყალებში ყველა პოლიტიკოს, რომ მიმდის ეს რიქს მიყოს რა. შეიძლება ასეც იყოს სწორი. ელევის საერთო პრობლემად, ყველაზე ის პრობლემად რჩება ბალანსის დარღვევა და ბალანსის დარღვევა ძირითადად არის ეგრეთ წოდებულ კადრსინქრონებში. პირველად UNDP-ის დასკვნაში რომ დავწერე კადრსინქრონი იმის თარგმნაზე ნახევარი ეს თარჯიმლებში აწუხეს და მე ამახსნევი და შინაარსობრივად რა ნიშნავდა, მაგრამ თქვენთვის ეგ ყველა ტელევიზიაში ისთვის ცნობილია. რატომღაც ხშირად გვხვდება საინფორმაციო ეპში, რომ თქვა პოლიტიკოსმა გამართა პრესკონფერენცია და თქვა, რომ აი მაგალითად ყველაზე ისეთ მახსენდება ხოლმე გუგავა, თქვა რომ ქართული ოცნება ზის კაზინოების წილში, დავით ნარმანია დაფინანსებას ღებულობს დირსისგან, აი პირდაპირ ბრალდება გამოაცხო რა და უცებ მოდის კადრსინქრონად იწყობა და გადის ეთერში. და აქ ბევრი ყველა შევალედურ ანგარიში წერდი და ბოლოს დავწერეთ, რომ მაუწყებელთა ქცევის კოდექსი, ზოგადი ეთიკური პრინციპი არ გამოყოფს მაყურებლის უფლებას მიიღოს დაბალესებული ინფორმაცია როგორ დაარღვე, ხო? კადრსინქრონით დაარღვე, რეპორტაჟით დაარღვე, სიუჟეტით დაარღვე, ეს მე როგორც მაყურებელს არ მაინტერესებს. მე ყველა პრინციპი მაუძებული ჟურნალისტს, რომ ვეცადო ვიწვალო შენამდე ზუსტი ინფორმაციის მოტანა. აი რომელ პროდუქტში დამირღვევ, ეგ არ მაინტერესებს რა და აი ამასაც სისტემატურად წერდი და იმედი მაქვს, რომ რაღაცა შედეგი შეიძლება ქონდეს. და კიდევ ერთი რაც ამ არჩევნებზე გამოიკვეთა, 2012 წლის არჩევნებში იყო, მაგრამ ეს არჩევნები აქ უნდა თქვა, გამარჩევნების გაშუქება იყო, როგორც სადა დედამიწა განსხვავებული 2012 წლის არჩევნებში. ისე კარგათა ტელევიზიების საქმე ამ არჩევნების გაშუქების გამოსახედიდან, ხშირად ხუმრობდი ხოლმე, რომ თუ 2012 წელს მქონდა რუსთავი ორზე 100 წელი დარღვევის მაგალითი, ეხლა მქონდა 3-4 წელი მაგალითი ანგარიშისთვის და ვამბობდი მეთქი რა კარგი დრო იყო, რომ ანგარიშები არ ისინი ტვინი არ ქონდა საჭყლეთი, რომელი ამერჭა იმდენი იყო, რომ ყველა კარგი იყო, მოკლედ რომ ვთქვა, ჭყალებში მონიტორინგის ავტორის ენაზე ყველა კარგი იყო. ასე არის. აი რამდენიმე არხზე დაფიქსირდა მაგალითად რამდენიმე ტელევიზიის ეთერში ყოველ რესპონდენტთა ჰომოფობიური, ქსენოფობიური განცხადებების ტირაჟირება. ცენტრალური ტელევიზიებიდან ერთი რაც მახსოვს იყო იმედი და არის ეს ანგარიში როგორც მახსოვს შესული, იყო ნუკრი ქანთარია პარლამენტის ტრიბუნიდან ძალიან ცუდად მოიხსენიებდა კონკრეტულ ჯგუფებს და მოხდა ამის ეთერში გაშვება და იყო აჭარაში, იყო ეგ თითქმის ტენდენცია TV25 და აჭარის ტელევიზიას პატრიოტთა ალიანსის წყალობით თითქმის ყველა საინფორმაციოში არაკლდა ქსენოფობიური, თურქოფობიური განცხადებები. და აქაც როცა მიდი დისკუსია რომ უნდა გავაშუქოთ თუ არ უნდა გავაშუქოთ. ჩვენი რეკომენდაცია წლებია რაც მონიტორს ვაკეთებ და არის ის რომ რა თქმა უნდა უნდა გავაშუქოთ. თუ ის არის საჯარო პირი, თუ ის არის მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირი, საზოგადოებას უფლება აქვს რომ იცოდეს, იცნობდეს მისი არჩეულის ან მის მიერ არჩეულის დანიშნულის ჰომოფობიურ, ქსენოფობიურ დამოკიდებულებას, მაგრამ აქვე მაუწყებელთა ქცევის კოდექსი პირდაპირ ავალდებულებს მაუწყებლებს რომ კი, უნდა გაუშვა ეთერში, მაგრამ თუ გაუშვა, უნდა მოახდინო კონკრეტული დათქმა, უნდა დაგმო, უნდა გაემიჯნო, უნდა თქვა რომ აი მაყურებელო, ახლა რას თქვენ ნახეთ? ეს არის ქსენოფობია, ეს არის მიუღებელი, ეს არის დისკრიმინაცია, ეს არის ჰომოფობია. თანამედროვე სტანდარტით ეს არ უნდა ხდებოდეს ასე, მაგრამ ჩვენ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ეს არის მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირი და თქვენ უფლება გაქვთ ეს იცოდეთ. ჩვენ რეკომენდაცია არის რომ გაუშვით ეს ყველაფერი, აჩვენეთ თავის სამაყო პოლიტიკოსები მაყურებელს, ოღონდ შესაბამისი დათქმებით რომ მაყურებელს ჩამოუყალიბდეს სწორი მიდგომა და მიხვდეს რომ ერთხელ რო ეტყვი ორჯერ და 10ჯერ, აი ამის ნათელი მაგალითი არის ქარტიის მე ყოველთვის ეს მომყავს ბავშვთა საკითხების გაშუქების მონიტორინგი. დღეს ყველა ტელევიზიის მიმართ უდიდესი მადლობა ეთქვის ყველას ვისაც მედიაში რაღაც ინტერესი და რაღაც სიკეთეები აინტერესებს მედიის რომ ბავშვთა საკითხები გაცილებად უკეთესად შუქდება დღეს. პირიქით მეორე უკიდურესობაში გადავიდეთ, დაბლარული ის შეხოლები დადიან და ჩვენ ცეთო, აი ეხლა ამ ცუდას აკეთებს მონიტორ ქუჩის ბავშვებზე ფილმს და წინასთან მთელი ჯგუფი გეგმავთ, რომ არ იყოს დაბლარული და გადავიღოთ ისე, რომ საზოგადოებამაც მიიღოს რაღაც ვიზუალური ეფექტებისგან ვიზუალური აღქმა მიიღოს და თან არ დავარღვიოთ არავის უფლება. აი მე ნაკლებად ეს იყო, მაგაც მინდა თუ კითხვები გაქვთ, მზადოა შეძლებს დაგორად იპასუხოთ. ძალიან დიდი მადლობა. მოდი ესე ვქნათ, ხო, ჯერ მივცეთ თიკას გერბის და გიორგის რაღაც შეფასება მისცენ ამას. არცი, მაყოფილი ხარ თქვენი შედეგებით, რამე არის საინტერესო, ახალი, მნიშვნელოვანი, შესაძლებელი. თუ დაინახეთ საკუთარი თავი როგორც მიკერძოებული რედაქციების სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების მიმართ.
ნიკერძვებაში ცუდი არაფერი არ არის ფონდი, ესე ვთქვა საღამში დღისა. დავიწყებ თქვენი ნიმართი, როგორც ყველაზე პრესისხლიანი. დიდი მადლობა ამ ფორმატისთვის პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ევროკავშირის და UNDP-ს, რომლებმაც ეს პრეზენტაცია როცა ხდებოდა მაშინაც თქვი რა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ მონიტორინგს პირველად აკეთებენ ის ადამიანები, ვინც უშუალოდ არიან შეხვედრებაში მედიასთან და საბოლოო ჯამში დაიდო პროდუქტი, რომელიც არ არის ცოტა სხვა პლანეტიდან დანახული და არის ამ რეალობის გათვალისწინებით. მართლა აქ ამას მნიშვნელობა. I was able to get a lot of people. ქენ განმაინტერესებს ანუ დამწერ აუდიტორიისგან რომ რა ტენდენცია გამოიკვეთა ნაციონალური მოძრაობა ჩემი თქვილი რაც არის როგორც რუსთავის წარმომადგენელი რომელსაც ცნობილია რომ მიშა სააკაშვილი დღეში სამჯერ ეკავს ამ ტელევიზიაში გვაბარებს საგავაკეთო და ასე შემდეგ და სიმდიდრე გრძელდება ამ დასკვნიდან თქვენ რა გამოიტანეთ რომ ნაციონალური მოძრაობა ყველაზე დადებითად გაშვა ტელეკომპანია რუსთავიორმა პირდაპირ სათავროთარი გამოტანილი აქ ერთ-ერთ გრაფაში და ოღონდ მე გვერდზე უწერია რომ ეს ყველაზე დიდი გაშუქება პოზიტიური იყო 5%. ხო. არა, ესეც სათაური არა. არა, ანუ აი ჩაში არის პირდაპირ და ეს ჩანს. და ამ შემთხვევაში ეს ჩანს. წინა შემთხვევაში წინა კვლევებს თუ ავიღოთ, იქ არაფერი მსგავსი არ იყო ხოლმე და იქ პირდაპირ დასკვნების სახით იყო ისეთი მოცემულობა, რომ რაღაცა პრეტენზია 5% რომ იქნება, სხვა კვლევებთანაც მექნება და ყოველთვის მექნება პრეტენზია. იმ პროდუქტთან რომელსაც მე ვაკეთებ, იმიტომ რომ მე ჩემ სუბიექტური ახმა მაქვს როგორ ვაკეთებ ამ ყველაფერს, მაგრამ მეტნაკლებად მე მგონი ეს არის პირველი შემთხვევა, როცა მთლიანი სურათი გარკვეულწილად ჩანს. ან მისას დანახვა უნდა დაინახოს ყოველ შემთხვევაში, რაზე ვლაპარაკობთ. ამ მხრივ არის კარგი და კიდევ კარგი არის ის, რომ მარჩეული არის მეტნაკლებად დიდი ველი, თქვა განსხვავებით იგივე ამ UNDP-ის და ევროკავშირის კვლევა ეკპერტიზების ცნობილია ჩემი არ ერთხელ მითქოს. კვატ რაც ხდებოდა რადიოებთან ან ინტერნეტ გამოცემებთან მიმართებაში, ის იმდენად არარელევანტურია, იმიტომ რომ დავალება იყო მოცემული ესეთი, რომ შეამოწმე ეს საინფორმაციო სააგენტოები. იქ კლიენტურაც ქართულ ინტერნეტში რა ხდება, ვერ დაინახავ და ქართულ ტელევიზიაში რა ხდება, ზოგადად ეს იძლევა ამის საშუალებას და ამ ხრი მგონია რომ კარგია. ძალიან კარგია ისრაც ნახეთ ახლა საბოლოო ჯამში. თუმცა მე მაინც ვერ ხვდები რატომ არის პრემიერ-მინისტრი ცალკე სუბიექტი, სულ ეს პრეტენზია მაქვს და რატომ არის მთავრობა ცალკე სუბიექტი. მაშინ როცა წინა წლებში იგივე კვლევაში თუნდაც 2012 წელს ხვდები ბიძინა და მიშა რატო არის ცალკე სუბიექტების სტატუსი 2012 წელს მაგალითად იგივე რუსთავიორის პრობლემა რა იყო, როდესაც მსგავსი მონიტორინგის შედეგები დაიდო. ყველაფერი იყო დაბალანსებული მეტნაკლებად. აი მართლა წამზომებით ვიდექით და ესე აბალანსებით. მაგრამ ამას ხანდახან მიხეილ სააკაშვილის ლაივები, რომელიც იყო მაშინ პრეზიდენტი, რომელიც გრძელდებოდა თითო 2 საათი და ჯამში ამან, რა თქმა უნდა, მთლიანი სურათი ამ ძალიან შეცვალა. ჩვენ მსგავსები ავსახეთ შინაარსობრივში. აი მაგალითად საზოგადოებრივ მაუწყებლებს ჰქონდა 22 წუთი დაუთმო ქართული ოცნების თუ 24 წუთი მაჟორიტარების წარდგენას პირდაპირ ეთერში. და ეს შინაარსობრივში გამოვიტანეთ და იმ დროს როცა ამბობ მიშას ეგეთ ჩარტები არ გამოქონდათ ფლატ შინაარსობრივში არ აღწევდნენ და თუ თქვა რაოდენობრივში სიტყვა და შინაარსობრივში აღწერ უკვე ერთობლივ სურათში კითხველისთვის ადვილი არ ხმანდია რომ რატო ქონდა ამ ხელა დრო ჩვენ მცადეთ და ეს და კიდე ერთი რაც ახლა არ მომისმენი ალბათ არის წერია მაგრამ ვიცი რომ წერია ერთ რეპორტში ბოლო რეპორტში იყო ქართული ოცნების პრეზენტაცია რომ ნახეთ საგამოცხადო გამოცხადო ყველა კი ეს იყო კი ოთხარხზე იყო წინ როცა რომელანგა პერიოდში ჩასდენი, თუმცა ამ არხების დასაცავად ვიტყვი რომ მათ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის რომ სხვა პოლიტიკური სუბიექტების ანალოგიური ლაივები ყოფილიყო მერე ნახე თქვა იგივე დათუ სუფაშვილის ერთსაკენ პრეზენტაცია სპეციალურად იმისთვის გაკეთებული პირდაპირ ეთერში და მე მგონი ნაციონალურ მოძრაობასაც გვქონდათ ხდები რაღაც ანალოგიური არა მაგის გარდა ჩვენ ხომ მიმართული ყველა პოლიტიკური სუბიექტისთვის რომ იგივე ფორმატი გამოიყენებინა იგივე დრო ასე ის პირველი ახალ შემთხვევაში ის საინფორმაციო შე არის საინფორმაციო შე არის
ძალიან ბევრი არ ძალიან ბევრი მომადგენა არ მოგმართა იმ ამის შესაძლებლობის გამოყენების და ვიაცებმა გამოიჟენეს არა პრაიმ ტაიმი ბურჯანაძემ არა პრაიმ ტაიმი ჩვენ სპადროს გვაქვს და სპადროს გავიშვით უნდა მივეცით მაგას ვერ მოხდა ჩვენ სანგარში უბრალოდ გიორგი ხო კი ანუ მაგ იყო ვინც საინფორმაციოში მოახვედრა იქ უფრო მეტი პრობლემა იყო პირველად შემთხვევაში დასრულდა საინფორმაციო და შემდეგ იყო უბრალოდ მაგ მე რაც გავწერ კომენტარში იყო ცოტა გაურკვეველი რა ტიპის რა იყო ეს თუ იყო ფასიანი პოლიტიკური რეკლამა ანუ ფასო უნდა ყოფილიყო აღნიშნა აი სხვა რა იყო სხვა სახელი არ ვიცით რა იყო თქვენ თუ ვიცით რა ეს იყო პრეზენტაცია უბრალოდ და აი პოლიტიკური საარჩევნო პერიოდში პოლიტიკური სუბიექტისთვის დათმობილი დრო არის ან ფასიანი ან უფასო ან სპეციალურ გადაცემაში მისი მონაწილეობა დებატებში ან საინფორმაციოში. აი ამ 4 ჩამონათვალიდან რომელი იყო მე ვერ გავიგე. ხო, ეხა არ ვიცი, მე ვერ გეტყვით რომელი. კანონთან ხონდა მაგას პრობლემა, იმიტომ რომ ყოველდღე ფასიანი ან უფასო. და კი, არ მეც მნიშვნელოვანი მინუსი რაც აქ ამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ის რომ საზოგადოებას ეს აინტერესებს. მნიშვნელოვანი იყო საზოგადოების სამის გაგება. მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში არ მხოლოდ ქართული ეცნების ან ნებისმიერ სუბიექტის ან მინუსი რაც აქ ამკლოს ბოდიში ჩემ მას დაამთავრებ და ვიტყვი რატომ მგონია რომ მაინც არ არის სულ ყოფილი ეს არის პირველ რიგში დამკვეთების ამბავი რომლებიც ამობენ რომ ფინანსები ვერ იქნება შეუზღუდავი და ხდება მარტო საღამოს ერთი კონკრეტული გადაცემის აღება და რაღაც კონკრეტული მონაკვეთის ასე ვთქვათ მონიტორინგი მაშინ როცა ჩემზე კარგად გვინცით საინფორმაციო ველი არ გამძობიტი და რაღაცა ვთქვათ სხვადასხვა გამოშვებში ფილტრის გამოყენებაში ისე ანაწილებ ამ ინფორმაციას, რომ და თან საღამოს ყველაზე მსუყე გამოშვება გინდა რომ იყოს მაქსიმალურად საინტერესო ინფორმაციით დატვირთული, მაგრამ როცა იცი რომ არიან ადამიანები რომლებიც ამზომთ ხელში უყურებენ იმას რაც აკეთებ, იძულებული ხარ რომ ბოდიშს ვიხდი ასევე ჟარგონისთვის, მაგრამ ეს მინდინარე ნაგავი რაც დღის განმავლობაში გროვდება, რაღაცნაირად აიღო და გადადო ჩასვა ამ ცენტრალურ გამოშვებაში. ამიტომ ეს არის ამ კაც სინქრონების პრობლემა რეალურად, იმიტომ რომ იმ კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტ შეიძლება ინტერეს მეტი აქტიობა არ ქონდა, მაგრამ ბალანსისთვის შეჭირდება რომ რაღაცა ასე. ჩვენი პრობლემაც ეგ იყო, მაგალითად წლის დასაწყისში ჩვენ ვეცადეთ რომ გაგვეჩინა 6 საათიანი გამოშვება ზუსტად მაგნიზნით რომ აი არჩევნები იწყება და მოდი აი მთელი საარჩევნო რაღაცა მოდი ამ 6 საათიანში გავუშვით. და 8 საათიანი თავი გამოშვება გავათავისუფლოთ ამისგან, ამ რაღაცა ვალდებულებისგან, რა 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 ყოველას რაღაცა უცნაური აქტივობა, რომ სადღაც ვიღაცა შეხვდა ვიღაცას, არ მოხდეს თავი გამოშვებაში. ნუ საბოლოო ჯამში ისევ მონიტორინგისგან გამომდინარე, რომ ისინი მხოლოდ თქვენ მხოლოდ 8 საათიანი თავი გამოშვებას აკვირდებოდით, მაინც მოგიწია აი ამ ყოველთვის ჩატენო 8 საათს. რა ჩემი აზრით არ არის, უბრალოდ არავის არ აინტერესებს, თორე კიდევ არც ის რომ არ ჩაგეს. არა, რა იცი, ყველა ტელევიზია არის. ანუ იმას როაკ, ანუ ამ ტელევიზიაც უნდა ქონდეს. ყველა საერთზე, ყველა მაშინ ყველა უჩვენებს გაგეფორმებინა კარტული შეთანხმება, რომ ჩვენ არც ერთი არ ვაშუქებთ ამ ვიღაცების გარდა. და საინფორმაციო 600 მაკულები ხო არის? 12-ს შეიძლება ყოფილიყოს იმდენი მაკულები, რამდენიც არის? ეს შეშუათ თუ არა? ჩვენს 6-იანს მაგალითად, ჩვენს 6-იანს მაგალითად ამ თემი პერიოდის განმავლობაში ლამის ყოველთვის იგივე რეიტინგი ქონდა რაც ვინც. ანუ თიკა და გერგი შეიძლება თუ არა და გიორგი შეიძლება თუ რა თქვა, რომ თქვენ რეალურად თქვენი სარედაქციო პოლიტიკის თუ რაღაც პრიორიტეტების შერჩევის დროს ანგარიშს უწევდით კიდე იმას რომ მონიტორინგი მიმდინარეობდა და რა განსხვავებაა ამასა და მაგალითად რომელიმე პოლიტიკურ ორგანიზაციას თუ სხვა ორგანიზაციის ანგარიშის გაწევას შორის რაღაც თვალსაზრისით თქვენ ერთგულები უნდა იყოთ აუდიტორის და არა მათ შორის მონიტორინგის ჯგუფის მე მეკრეთი ვერ დავეთანხმები რომ იმედი რეალურად უწევდა ანგარიშს და ამის გამოაკეთებდა მე ვფიქრობ რომ უფრო ეს რაღაცა კონკურენტ უნარიანი გარემო და დავშოთ თქო რუსთავი ორი აკეთებს თქო და მე პირველი აკეთებს და დაახლოებით იგივე ფორმატით აკეთებდნენ აი ამ რაღაც კადრის სინქრონების შეხვედრების რაღაცა ისეთი რაღაც ნიუსების დაშვებას რაც დავშოთ თქო 2-იანში 5-იანში და ასე შემდეგ და თქვა თქვენი სარედაქციო პოლიტიკა როგორი იყო არჩევნების გასაგებია და ეს მეც მინდოდა რომ გიორგისთვის გიორგიმ რა თქვა რომ ეს მკვეთრი ზრდა იყო
ნამდვილად იყო ეს ცვლილება და თქვა იმედი ჟურნალისტმაც აღნიშნა რომ იყო, მაგრამ იმ აი ზუსტად ამ პერიოდს და აი რომ იყო აი ანგარიში ეს არაა გამომწვევა განსხვავება. ზუსტად იმ პერიოდში ყავდა კონსულტანტი და ფიქრობ რომ აი ძალიან გავაცდი, მე ფიქრობ რომ ბევრად უფრო დაბალანსებული უნდა ყოფილიყო ზუსტად ამ მეორე პერიოდში ჩვენი საინფორმაციო გამოშვება, იმიტომ რეალურად მე მანამდე არ მუშაობდი საინფორმაციოში, იმ პერიოდში გადმოვედი და რაღაცა ეს ძალიან გამოუცა ამ ციფრებმა. არენდობით თუ გაინტერესებთ რა შეიძლება საქმე? აი გაინტერესებს ძალიან რომ მე რა რატო? კი იყო ნამდვილად საინფორმაციო შეიცვალა. ეს თვითონ ეს დაყოფაც რაღაც ნეგატიური ნეიტრალური და დადებითი მით უმეტეს რესპონდენტების განცხადებებზე და ყველა მოიცოდა ისეთი თემა. რა მე მესმის რომ ჟურნალისტურად მანიპულირება მოახდინოს რესპონდენტის გამონათქვამებით და ვთქვათ სიუჟეტი ან თუნდაც იგივე კადრსინქრონი ან ერთ მხარეს გადახაროს ან მეორე მხარეს გადახაროს ისე რომ თვითონ თავისი ტექსტი არც კი გამოიქნა. ან ისეთი რესპონდენტის შეარჩიოს რომელიც რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც რაღაცა არის. ჩემთვის ცოტა გაუგებარია მაინც რა ის რომ რაღაცა რესპონდენტი ამბობს იმ ვიღაცაზე ცუცს და ამიტომ ეს იმ ვიღაცას ეთვლება ნეგატიურ გაშიქებაში. და რა შეეხება ტოკ-შოუებს, უფრო მეტ საშუალებას იძლევა სწორედ ესეთი манипуляციების, ხო, ახალი ამბები უფრო გაწერილი სტანდარტების თუ გაწერილი ინსტრუქციის მიხედვით შეიძლება აგოს ნებისმიერმა რედაქციამ. ტოკ-შოუები გაცილებით უფრო მრავალფეროვანი და დახვეწილი манипуляციის საშუალებებს იძლევა. მაგ თვალსაზრისით როგორი სურათი იყო? მოგესალმებით, მეც ვიდრე ტოკ-შოუებზე გადავალ, მინდა აი ამ ტონებთან დაკავშირებით თქვა. სინამდვილეში დიდი ნეიტრალური ტონი, რომელსაც აქეთ იქიდან პოზიტიური და ნეგატიური არა აქვს, არის სტერილურობაზე მიუთითებს. საერთოდ არ მიმეჩნია, რომ ეს არის ძალიან კარგი, როდესაც მაგალითად პატრიოტთა ალიანსის შემთხვევაში ქონდა მხოლოდ ნეიტრალური ტონი რიგარხებზე. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ხო, თავისუფალ დემოკრატებს როცა ეს კაბელების ლიდერები იყვნენ. ჩემი აზრით, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ კარგად აშუქებს ან სასარგებლო ინფორმაციას გადასცემს აუდიტორიისთვის. ხო, მაგას ვამბობ, იმიტომ რომ თავარი რაც მედიამ უნდა შეძლოს წინასაარჩევნო პერიოდში, ეს არის ამომრჩევლის ინფორმირება. ანუ უნდა ვაჩვენოთ ამომრჩევლებს, ვინ არიან ეს ადამიანები რეალურად, ვინც აპირებენ ხელისუფლებაში მოსვლას, ხო? და მხოლოდ აი ამ შეხვედრების გაშუქებით სადღაც ორღობეში ვიღაცას რომ ხვდებიან, ამით წარმოუდგენელია რომ ამომრჩევლებმა მიიღოს ინფორმაცია. ამიტომაც გონია რომ საერთოდ არ არის კარგი მაჩვენებელი, თუ საერთოდ არ აქვს არც ნეგატიური და არც პოზიტიური ტონი. უბრალოდ პოზიტიური და ნეგატიური ტონები რაღაცნაირად შესაძლებელი არ ხსა იყოს დაბალანსებული, რომ თქვათ თუ აძლევ ვიღაცას საშუალება, ან თქვათ კრიტიკული ტონი მთავრობისადმი, თუ ის კარგად მომზადებული სიუჟეტია, პრობლემა ჩემთვის პირადად არ არის, იმიტომ რომ თავრობას ბუნებრივია რომ მედია აკრიტიკებს მაგალითად რაღაც თვალსაზრისით, ხო? ამიტომ ის რომ აი მაგალითად რუსთაველო ნაციონალურ მოძრაობას აქვს მართალია 5%-ია საერთო იმის. ეს სათჩანს კვლევაში აქვს ჩვენს ეს თვის როდესაც ჟურნალისტის მხრიდან არის თქვა არგუმენტირებულად რაღაცა მოიწონა თუ პირიქით ეს აჩვენებს რომ ლოიალური ან პოლიტიკური ორგანიზაციის ტაბულა გავს ერთ რაღაცაში ერთმანეთს და ეს ანგარიშებს არის ხოლმე აღნიშნული რომ ყველა უმრავლეს თემებზე რო არ იყოს რელევანტური ნაციონალური მოძრაობა მაინც აქვს ნაციონალური მოძრაობის აი მაგალითად ძალიან მაგარი თემა აქვს მისცა ნაციონალურმა მოძრაობამ მაგრამ შეიძლება მე იმდენი წარმოაძლევს თემას რომ აქეთ და ნახევარი ჩემ ფილმში არ ჩანს და რუსთავიოს და ტაბულას თუ ნაციონალური მოძრაობა მისცემს თემას აი ბენეფიცია ნაციონალური მოძრაობის საკრებულოს წევრის მაგალითად რომელიც ყובה და აჩვენებს აი აქეთ და ხდება ამ პირის დადებითად წარმოჩენა ისაა მამხილებელი ის არის ბიუჯეტის დარაჯი, ხალხის კომაგი ხდება, თავისებურად ხდება რა. ანუ თუ ცოტა დადებითი გამოდის ალბათ უფრო იმიტომ რომ მეტი დოზით ჩანს და მეტ თემებს ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად აშუქებს. სადავოა და სუბიექტურია მაგასთან. რა თქმა უნდა,
როგორ შეიძლება შინაარსობრივი არ იყოს სუბიექტური და ჩვენ შემთხვევაში ინდივიდუალური ხო მე ყოველ შემთხვევაში იმის თქმა მინდოდა რომ პიროვნულ აქტზე დამოკიდებული როდესაც ჩვენ ანგარიშებს ვაკეთებთ არხები რომლებიც ამბობ ნახავენ რომ დიდი ნეიტრალური გაშვება რატომღაც კმაყოფილები არიან ამით რომ ესე იგი კარგად გავაშუქეთ რომ ხოლოდ სინამდვილეში დიდწილადები ვაროდეთ რომ ეს იყო წყალი ხო ეს იყო უბრალოდ ესეთი მინდინარია აი კაბელების საქმე იყო მაგის ნათელი მაგალითი უყურებდი ერთ პერიოდ გამოძიების გაკეთებას ვაპირებდი და საქმე გამოვითხოვე და შევისწავლე და რაღაცები აი უყურებდი უამრავ ნიუს მაგრამ ამბავს ვერ გაიგებდი რა რატო იმიტომ რომ კაბელების ამ თემაში ხვდებოდა ალასანიას კომენტარით და საპასუხო პროკურორის ძალიან ზოგად კომენტარით ან პროკურორი ძიშუათად იყო ხომ ერთი GDS-ზე ვნახე ყველაზე დიდი დოზი პროკურორი და მაშინ გავიგე ბრალდების არსი გასაბრალებდა პროკურატურა. მანამდე იყო ალასანი აბრალებდა უმრავლესობა პასუხობდა. ერქვა კაბელების საქმე. და არ იყო რეალურად კაბელების საქმე რა. ამიტომ გამოიწვია ნეიტრალური ალბათ ალასანის არც დადებითად წარმოაჩენდა ხა ეს კომენტარი და არც უარყოფდა ყველოდა რომ მისი ბიჭები იყვნენ ძევლად. ასევე კაბელებზე პასუხობდა როგორ გიკადრება რა ძევლად აქ ჩვენ ძევლები არ ხავს. რა შეეხება ტოკშოუებს მანდ ჩემი აზრით სარედაქციო პოლიტიკა კიდე უფრო კარგად გამოჩნდა თითოეულ არხზე, ვიდრე ეს საინფორმაციო გამოშვებებში ჩანს. სტუმრების შერჩევიდან დაწყებული იმ თემებით, რა თემებზეც მიდიოდა აქცენტი, ყველაზე ისეთი თვალშისაცემი, სადაც ეს ასე ვთქვათ, გადაჯგუფება არხების გამოჩნდა, ჩემი აზრით იყო ორი თემა, ეს არის მოსალოდნელი დესტაბილიზაცია და უკვე მეორე თემის, მეორე ტურამდე, პირველი ტურიდან მეორე ტურის შუალედში, მსჯელობა იმაზე საკონსტიტუციო უმრავლესობის საფრთხეებზე მსჯელობა. მაგალითად, იმედმა გასაოცრად დიდი რაოდენობის დრო დაუთმო მოსალოდნელ დესტაბილიზაციას სტუდიაში ისხდნენ არაერთხელ ძალიან ბევრი სტუმრები, რომლებიც ფაქტობრივად ყველა საუბრობდა რომ ეს არ არის მოსალოდნელი, რევოლუციური სცენარი არ არის მოსალოდნელი, ინტერაქტივში 80% ამბობდა რომ არ არის მოსალოდნელი, მიუხედავად ამისა საათნახევარი ადამიანებს ჯელობდნენ მაინც ამ თემაზე და ეს მოხდა არაერთხელ. ყველა სტუმართან ისმებოდა კითხვა მოსალოდნელია თუ არა დესტაბილიზაცია და ისინი ამბობდნენ კოცნების წარმომადგენლები ამბობდნენ აი რაღაცა ვარაუდები შეიძლება არსებობდეს მაგრამ რეალურად მედიამ ვერ დადო და ვერ დაასაბუთა რატომ იყო საჭირო ამხელა დოზით ამის გაშვება მაშინ როდესაც უკან გადაიწია საარჩევნო თემატიკა იმედის ეთერიდან პრაქტიკულად მაყურებელმა ვერ მიიღო ინფორმაცია, ვინ მოდიოდა ხელისუფლებაში, კანდიდატები ვინ იყვნენ საერთოდ. ყველაზე მე და რაც შეეხება უკვე საკონსტიტუციო უმრავლესობას, თუ მაგალითად რუსთავი ორის ეთერში საუბრობდნენ აი ამ პეტიციის ხელმომწერი ადამიანები, რომლებიც თვლიდნენ, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე არ არის კარგი. მას ამავე თემაზე GDS-ის საუბრობდნენ მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ეს ნაციონალები არ უნდა დაბრუნდნენ ხელისუფლებაში. არც ერთი სხვა აზრი გაჟღერებული არ ყოფილა ამ არხზე. ასევე მნიშვნელოვანია, რომ რამდენად ხო სტუმრების მიწა ქართული ოცნების წარმომადგენლები ძალიან დიდი დოზით ჩანდნენ მაესტროზე ორივე ტოკშოუ იმეორებდა ერთსა და იმავე თემასა და სტუმრებს GDS-ზე და GDS-ზე მაგალითად თუ ფაქტობრივად ტრიბუნა ეძლეოდათ ქართული ოცნების წარმომადგენლებს ნებისმიერ თემაზე სასაუბროდ ძალიან კრიტიკული იყო წამყარი მაგალითად თამარ კორძაიას მიმართ რომელსაც ფაქტობრივად წინადადება არ დაასრულებინა. აქვე მინდა რომ ხაზგასმით აღნიშნო საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში გასული გადაცემა ინტერვიუ, რომელიც პირისპირ მოიაზრებდა, რომელიც ნამდვილად გამორჩეული იყო აი ამ ბადეში, სადაც კვალიფიციური დისკუსია მიდიოდა და სიღრმისეული. ასევე რუსთავი ორის ეთერში მესამე ბლოკი არჩევნის, სადაც პოლითემატური დისკუსია იმართებოდა პარტიების წარმომადგენლებს და ესენი არ იყვნენ ისეთ რიგითი წარმომადგენლები, ლიდერები საუბრობენ ამაზე და ძალიან კვალიფიციური დისკუსია იმართებოდა და ძალიან სასარგებლო რაც თავარი ამომრჩევლებს ჩემი აზრით. მაშინ როდესაც იგივე არჩევნის ის ბლოკი, სადაც ჟურნალისტები უსვამდნენ კითხვებს პარტიის წარმომადგენლებს, იქ ჩემი აზრით თავარი პრობლემა რაც იყო არის ის რომ ჟურნალისტები თითქოს ესე გამოტეხვას ცდილობდნენ ამ პოლიტიკოსების და ძალიან მყარი არგუმენტები, რომელსაც
წარუდგენდნენ და აი ეს სახეში ააფარებდნენ, ხელში არეჭირად. რიგ შემთხვევაში, ვთქვათ, ეუბნებოდნენ რომ ამაზე კვლევები საუბრობენ, მაგრამ როცა საჭირო იყო ეს ციტატები, რითიც ვთქვათ, დაასაბუთებდნენ ამას. როცა იცი რომ ასეთი დისკუსია შეიძლება წარიმართოს იმისთვის რომ ყარადი იყოს, ჩემი აზრით, უმჯობესია თუ ასეთი მტკიცებულებებით ესაუბრები. და ასევე ჩემთვის პირადად თავარი ხარვაზი იყო ის რომ ის არხები, რომლებიც ერთგვარ პრეზენტაციას თავაზობდნენ ამ პარტიების ას ამომრჩევლებს და არისმებოდა იქ კონტრკითხვები არც წამყვანის მხრიდან და არც ერთმანეთის მხრიდან, უბრალოდ ხელს უწყობდა მათთვის პოლიტიკოსებისთვის სასურველი ინფორმაციის ტირაჟირებას. იქ არ იყო კრიტიკული აზრი, მაგალითად იგივე თავარში რაც მოხდა თამარ ჩიქოვანთან, აჭარის ტელევიზიას ჰქონდა კი მისცეს ტრიბუნა აი ამ პოლიტიკოსთან, ნამდვილად წარმოაჩინეს ისინი, თითქოს ეს დებატებიც უნდა შემდგარიყო, მაგრამ რეალურად იყო პრეზენტაცია, ეს არ ყოფილა დებატები. იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან ბევრი მცდარი ინფორმაცია დავთვალე, რომელიც გავიდა აი ამ პოლიტიკოსები საუბრიდან გამომდინარე და მაყურებელმა ვერ მიიღო ინფორმაცია, ან რამდენად რეალურია ეს დაპირებები შესასრულებელი, ან ეს ინფორმაცია რომ ცდარი იყო თუნდაც. ასეთი დისკუსია, ასეთი თქვა კონტრკითხვების არარსებობა განსაკუთრებით ასეთია ცუდია, როდესაც იცი რომ რესპონდენტი ყოველთვის ერთსა და იმავე მესიჯს აკეთებს. მაგალითად ნინო ბურჯანაძე ყველა თავის გამოსვლაში, როდესაც იყო მიწვეული, ამბობდა რომ ჯერ არჩევნებამდე ამბობდა იმას რომ ანტიდასალური მესიჯები ჰქონდა მთლიანად და არ ყოფნიდა წამყვანს იმის კომპეტენცია რომ შეკამათებოდა არგუმენტირებულად და უკვე არჩევნების მერე ამბობდა რომ გაყავდა არჩევნები. მაგრამ არც ერთ წამყვანს არ ჰქონდა მოძიებული იგივე ის საჩივრები, რომელიც ბურჯანაძის პარტიამ დაწერა და ღია არის ეს ცესკოს საიზზე, რომ ეთქვა რომ კი, მაგრამ აი ეს არის საფუძველი იმისა, რომ გაუქმდეს შედეგები. რამდენად არის, ანუ არგუმენტირებული დისკუსია იყო ძალიან ნაკლები და რიგ შემთხვევაში, უმრავლეს შემთხვევაში იყო ასეთი, რომ მან განაცხადა ეს თქვენ რას ფიქრობთ, მას როგორ უპასუხებთ, მისი განცხადება რამს როგორ შეაფასებთ. ეს იყო განსაკუთრებით თვალშისაცემი ასე 20-30 სექტემბერში GDS-ზე, როდესაც ბიძინა ივანიშვილის ყველა შეხვედრა იქ რეგიონებში, როდესაც ხვდებოდა იქ ჟურნალისტებს თუ სხვა აუდიტორიას, ეს იყო მთავარი თემა წამყვანისთვის, რომ ეკითხა ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა ეს, თქვენ როგორ შეაფასებდით მის განცხადებას. ფაქტობრივად პროგრამა არავი, პროგრამული დისკუსიები თითქმის არ ყოფილა. ხوارა გაქვთ რაიმე შეკითხვა თქვენ, გიორგი მათ შეკითხა, თქვენი აზრი მაინტერესებს თუ არა და მეც. ხო, სოფო. გამომდესალმობით. აი, თქვენმა კითხვა შევა გამომრჩა. ანუ როცა ტარდება მონიტორინგი, თქვენ ხვდებით ტელევიზიებს და ეუბნებით, რომ აი ჩვენ დავაგვერდებით თქვენს საინფორმაციო გამოშვებას და გვიან 9-იანს 20-იანს ამადამ დროს, ამადამ ტოკ-შოუს, ანუ ეს გაეროს გადაწყვეტილებით ამ პროექტში ასე იყო, გიორგიც იყო, მეორე გიორგიც იყო, პრეზენტაცია როცა მოხდა ამ პროექტის დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე, მათ გააცნეს. თვითონ თვლიან რომ ეს არის ასე საჭირო. თუმცა ინფორმაცია ხომ ისედაც ვრცელდება, ჩვენ ხომ ამას საჯაროდ წარმოადგენთ, ისედაც იციან არ ხარ. ანუ მეორე ვარიანტია რომ თქვა რომ ჩვენ გავაკეთეთ ეთერის მონიტორინგს, მაგრამ არ შეუთანხმოს კაცო, ვიდაც გამდა იქნება ეს. არა, ამ შემთხვევაში მეთოდოლოგია სხვა საჯაროებ. იქ ხომ ვამბობთ ეს რა მონაცემია. ჩვენ ხო არ ვერ ხო შეიძლება მესმის კითხვა პირველ პრეზენტაციამდე ვერავინ ვერ გაიგებს რას ამბობთ. გასაგებია, მაგრამ მესაჟი. მაგის პასუხი არის რომ გაერომ გადაწყვიტა ასე, ჩვენ ვიყავით შემსრულებლები კონკრეტული პროექტის პარტნიორებში. გასაგებია. ანუ აქ დონორი არ ამინარებს, ვთქვათ რომ მას დავა. არა, გაერო არის, მაგრამ შეგვიძლია გადავწყვიტოთ. როგორც მაყურებელს თავშეება შევა რომ მომატყუოს, ანუ გამაცი. კი, მაგას მე მონიტორინგის ანგარიშებში წერ ხოლმე, დამწერი ანგარიში, რომ სპეციალურად თორს ბოდიში დამწერი ხოლმე, რომ წამების მიხედვით. მაგალითად საზოგადოებრივი მაუწყებელზე ორი. ხოდი გიორგი დაამთავრე. დავწერე რომ ფორმალური ბალანსი შექმნა საზოგადოებრივი მაუწყებელმა. მონიტორინგის ფრაზა 2012. მონიტორინგისთვის. ესე როცა ესეთი შეკვეთა მოდის და მითუმეტეს თუ არის დაჟინებული მოთხოვნა რომ იყოს წინასწარი ცნობილი, ამის უკან წესი, ნუ კარგია რომ ასე იყოს, რომ დგას რაღაც ლოგიკა. ეს შეიძლება იყოს, რომ როცა რაღაცას აკვირდები, დასწრების ეფექტი რაღაც
რაღაცას ქმნის და სპეციალურად ახარ გამსტრაიქრო რაღაცა გააკეთო. ხო, როგორც დამკვირვებელი არჩევნებზე ვთქვა, ის რეალურად აკვირდება, მაგრამ მისი დასწრების ეფექტი უკვე მიმდინარეობას სვლის. ანუ შეგვიძლია ვიმარაოდოთ, რომ გაეროს უნდა, რომ მე მაყურებელმა მივიღო ზუსტად ეგეთი ხელოვნურად დაბალანსებული. მე ვერ დაგეთანხმებით მაგაში, იმიტომ რომ ერთი წაბი რა გამოვიდა, ნახე მე აქ მოსმენ და როარ გამოვიდა დაბალანსებული მაინც. არა, გასაგები, მაგრამ ხოსუ ფასურათი იქნებოდა რომ არც ვარ ნაცი. არა, მგონია. არა, ისე არ არის. გაითვალისწინებინა მინდა. კი, მე იმას ვიმე, ანუ ახალს არის მე ჩემაზე საერთოდ არ მომის მინდა რომ რუსთავებმა თქვა რომ ვიცოდი რომ აკორდებოდი და წამზომით ვიდაკი, იმედო თქვა რომ ვიცოდი რომ რაც რუსთავებზე გადიოდა ის უნდა მეჩვენებინა მე. არა, მე უფრო მეც გეტყვი. საზოგადოებრივი მაუწყებელს დაქირავებული ყავდა პირი, ვინც ეს მეთოდოლოგია შექმნა. არა, სულ არ არის ეს პროექტი გაეროს და ევროკავშირის წინა ოესი რო ჩამოდის, ანუ ოდირი რო ჩამოდის ქვეყანაში, უკვე იცი რომ გძელვარია მონიტორინგი. ხო, ეგ იყო რა. მე იცი რომ ფაქტობრივად პირველი მარტიდან იცი რომ ეხლა იცი რომ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია სრულად გახო, ხო, მაგრამ აქ არის რომ კანონი აღმოვნებ. არა, მე თუ შეიძლება ვასწრებ მაგას. ა მე მგონია რომ აი მაგას სხვათაშორის ძალიან ხშირად მაკითხოს ხშირად სვამენ ხოლმე. მაგალითად თუ პარტიას არა აქვს აქტივობა და ერთ არხზე არა აქვს აქტივ, ანუ არაფერს არ აკეთებს ეს პარტია, ძალით ხო არ შეეკითხები რაღაცებს, ხო? ეს ბუნებრივად ჩანს, რომ თუ ერთი ტელევიზიის ეთერში არ ჩანს ეს პარტია, მეორეში არ ჩანს. ეს ნიშნავს იმას, რომ არა აქვს ამას აქტივობა და მაგიტო ხელოვნურად ვე პარტიას აქვს აქტივობა შემდეგი. მიდის პარტიის წევრი, შეხვდება თავის სამ მეზობელს და დაუძახებს ტელევიზიას. რუსთავი როგორც ლიდერი შეხვდეთ, წავიდა გააშუქა, მე ახსოვს რომ 9 საათიანს უყურებს გიორგი. ჩადო 9 საათში, როგორც თვითონ აღიარებს ნარგავი, შეხედა იმედმა რომ უიმე ერთხელ გაუშვა, ორჯერ რომ მეც უნდა გაუშვა ეს. ხო და მაგას ვამბობ რომ ისე ჩვენთან ეს ნაკლად არ ჩაეწულებოდა ჩვენს მონიტორინგში. ხო, მაგას ვამბობ, ჩვენს წერდით გაშუქების და ჭე აქტივობის სუბიექტი ვარ მოხვედრილი. მას აუდებულებს საარჩევნო კოდექსი აუდებული და მაუწყებლობის შესახებ კანონი აუდებული. მე ჩემი მონიტორინგი არა ერთი კლასიკური მაგალითი რომელიც მომყავს ხოლმე ეს უფრო პრობლემაა. შეიძლება ისე გააკეთოს ტელევიზია მის რომ თქვენ მონიტორინგის კანონის მიხედვით თან მონიტორინგი მაგრელს ფრეში არის. აი, კანონდელობის ამბავი ეს წორსა და ერთი კანონის მაგალითი ყოველ შემთხვევაში ყოველდღე ამას ყობი. იყო რომელიღაცა გამოტოვებული დეპუტატი გარდაიცვალა გურჯაანის თუ რაღაც შუალედური არჩევნები. სადაც აი მართლა კანდიდატებმა იცოდნენ რომ არჩევნების დღე როდის იყო რომ მისულიყვნენ, ანუ აი ესეთი აბსურდამდე მისული ამბავი იყო. იყო რომელიღაცა პოლიტიკურად ძალიან დაძაბული პერიოდი, სულ ესეთი პერიოდებია, მაგრამ ანუ ისეთი რომ თქვათ მნიშვნელოვანი იყო რომ გამოჩენილიყო რომ მეც მონაწილეობა მარჩენის აქტიურად გაშუქებაში. მაგრამ იქ ნაციონალურ მოძრაობას დაყავდა თავისი კანდიდატი და მეც არავის ინტერესი და დამწის უძია თქვა და გარდა მეწრელებისა რომლებმაც დაასახელეს კანდიდატად არის არ მახსოვს ვიღაც. ოღონდ დრო დაასახელეს კანდიდატად იმისთვის არაფერი არ ოქნიათ. და მართლა მქონდა ორი შემთხვევა რომ არ გამოჩენილიყო რომ რუსთავიორმა პირცისხლიანმა იცხრაწლის პერიოდში მარტო ნაციონალური მოძრაობა მართლა გავიდა რუსთავიორის ეთერში არქივში გვაკაცინქრონი, როცა ზურა ტრემალაძე ზის მადონა სერვისის ფონზე, მივაკითხე სახში, მართლა აი ძალა ვიხმარდა ადამიანზე რომ მივედი სახში და როგორ მოგცო თაქაურობა ბატონო ლუკა, აი რაღაც თემაზე უბრალოდ ვალაპარაკეთ, რაღაცა კითხვა დავუსვი და მე ამას ეს დავჭერეთ კაცინქრონად და ჩავდეთ ძალიან გამოშვებაში რომ გამოჩენილიყო მრეწველები მე არ ვიზავდი მაგას რო საინფორმაციო სხდო. არა, მე არაფერს არ დავარღვევდი მაგას. იყო კვალიფიციური სუბიექტი და იყო ერთადერთი მეორე კანდიდატი. მაგრამ დაუსაბუთებდი ცესკოს რო არაფერი აქტივობა არ ქონია და ეხლა მეულესთან როგორ სიყვარულობს ეგ არ იყოს საზოგადოების ინტერესი. მე თვითონ ახლა გამთქმული სატრანსფერო სიტუაციაა, ხდები საინფორმაციო რატო იყვით თავსივით რომ აი სამეთ რა ხარ არა, მონიტორინგში ამას ნაკლად არ თვლით, საქმე მაგაშია რომ პირიქით წერტ ხოლმე რომ ესე წამის სიზუსტი. ეს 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 მაინდა ხე ეკოლოგი პასუხებ. ერთი წამი გამოფორგები ვიყვით. მე მართლა ვაკეთებ ფაქტებს მონიტორინგს და ვერ ხვდები რატო და გაწეგა ნაგვით, რომელიც თქვა მართლა 2 საათზე გავა და არ არის პრობლემა თუ მონიტორი მაინდა მე დაიჭდება რომ იცი რა არ შეხებს რუსთავიორის სისტემატიურად
მაგარი. ითხოვა ესეთ ნეიტრალურ ტონთან დაკავშირებით, რომ მართლა ძალიან მაგარია და მე მგონია რომ მართლა უფრო წყალია ეს. ზუსტად იმ არა, რიგ შემთხვევაში მთლიანად არაცხადია. ხო, მაგვაძლევს ეს ნეიტრალური ტონი იმ სურათს, რომ რეალურად რაღაცა დინებებს კარგავთ მედიაში. და თქვა, აი ამ ნეიტრალური ტონი და ამ მედია მონიტორინგ თუ არ იწვალებთ ეს და არიწვით თავთნე ტელე მაუწყებლები თავს, რეალურად გაცილებთ უფრო საინტერესო საინფორმაციო გვექნებოდა. და ტონები ამ შემთხვევაში იქნებოდა სხვანაირი. ნინო, შეიძლება გიპასუხო. კი, ძალიან რომ არ აშუქებდნენ საინფორმაციო გამოშვებები პოლიტიკოსებს, გაცილებით საინტერესო იქნებოდა საინფორმაციო გამოშვება. საერთოდ რო არ აშუქებდეს პოლიტიკოსებს, თუ ისინი რამეს განსაკუთრებულს არ აკეთებენ. აი ეს ოპერაციის სუპასუხის რეჟიმი იქეთებს. ვის აბაშუქ პოლიტიკოსებს? არ ვიცი, ვერ დაგეთანხმებით ახლა იმას, რომ იმას შალვანა თელაშვილი ლარის კურსთან დაკავშირებით რომ კომენტარს გააკეთებს, ამას შეიძლება რეიტინგი ქონდეს. და სამწუხაროდ შალვა დებს რეიტინგს ხო? არა, ზოგადად რომ პოლიტიკოსები დიდი დოზით ჩანან ჩვენს ეთერში, ეგ სხვა თემაა, იმიტომ რომ ძალიან ბუნებრივია, როცა წინა საარჩევნო პერიოდში ჩანან. ხო, მართლა კანონის მოხსნა წინა საარჩევნო პერიოდში უნდა გააშუქო. რა შეიძლება მაგ ნეიტრალურ ტონს? მოპასუხის როლში უნდა გავდეს და არა ამის შემოქმედის. არა, არ ავალდებ, მე კი მე იმას კი არ ვამბობ, გავალდებულებს. არა, ეს ჟურნალისტებმა გეტყვი, ჩვენ ჟურნალისტებმა ჩვენ თავზე ჩვენ მოვირგეთ ეს ყველაფერი და მარტივი რესპონდენტები არიან პოლიტიკოსები, ისინი ყოველთვის ზადარიან გიპასუხონ ნებისმიერ კითხვაზე. არ არსებობს ეგეთი რამე, რომ გითხრას ეხა ვიღა შალვა ნათელაშვილმა პირველ რაზე გადავიდეთ ამ კაცს. აი, თითქოს გამ პირველად თქვენ განკარგავთ საინფორმაციო პოლიტიკას და რატომ არ რა თქმა უნდა თქვა. აი, რომ ვიყოთ გამოყენებელი. რა თქმა უნდა ვიყურებთ. ვიყურებთ. ვიყურებთ პოლიტიკას. ვიყურებთ. რა თქმა უნდა. ხოდა, ისეთ არჩევნებმა ეხა ჩაიარა. ეხლა ჩაიარა არჩევნებმა და ვიყურებთ ცოტა ხანი. ომარ ყველაზე მნიშვნელოვანი დრო არჩევნ წინა საარჩევნო. არა, ნუ ეხა იყო და გამოშიკებინა პოლიტიკოსები იქ თეორიულად. პარტიები მოამბეო და ეს რაღაცა. არა, იმიტომ რომ არჩევნები იყო, არჩევნების გასაშუქებლად გავაკეთეთ და არა იმისთვის. 4 წელს ერთხელ დგება ხალხის ხელში და ნინო, წინა საარჩევნოდ უნდა დაგვეთმო, იქ სხვა ამბავი არ არის, ჩვენ ვალდებულება ქონდა. კანონში პირდაპირ გვიწერია, რომ დებატები უნდა დაუთმოთ, ის უნდა გავაკეთოთ, ეს უნდა გავაკეთოთ და ასე შემდეგ. მაგრამ თითქოს იცით, როგორი შთაბეჭდილება იქნება და განწყობა ჩვენმა აუდიტორიამ კარგად დაიჭირა. რო ყველას და ყველაფრის ერთგულებაზე ვლაპარაკობთ გარდა აუდიტორიისა. ვისი ერთგულიც უნდა ვიყოთ, ვისი დაკვეთასაც უნდა ვასრულებდეთ. თუმცა ინფორმაციაში უკანა მხრიდანაც, ანუ ზუსტად ისე, როგორც პროდიუსერმა, როგორი ტანჯვა შეიძლება იყოს, ეხლა ვიქტიმიზაციას არ ვახდენ არავის, მაგრამ 1 საათი შეავსო. და თან საინტერესო და თან ისე რომ რეიტინგი დაიჭირო. და ვთქვათ, აღმოაჩინე რაღაცა ველოსიპედის ფორმულა და მოიფიქრე მარტო შენ და მე თავერ ამ დედამისის უგზე, რომ მოდი ეხლა და ავიღებ ვთქვათ თემატურად ჩავშლი, მოდი განათლებაზე, რომ პარტიას რა პოზიცია აქვს, რა ასრის გაკეთებას ვთავაზობ შემდეგი 4 წელი კონკრეტულად განათლების სფეროში. და დავიწყე პროგრამების კითხვა. მართლა გავაკეთე ესეთი რაღაცა, ნუ ცადეთ. გამოვყავი ჩემი შეზღუდული რესურსი და ნორი ადამიანი, რომელსაც ჩავახედე ამ პროგრამებში საფუძვლიანად შევასწავლე და ორი სიუჟეტი გამოვიდა იქიდან მარტო. ანუ რეალურად როცა რეკავმერ პარტიებში დაეუბნები, რომ მე ვაკეთებ სიუჟეტს თემაზე განათლება და შენი განათლების პრიორიტეტები, აი უცებ ვიწყებ შინურენაზე მეტყოლებას მისთვის და საერთოდ ვერ ხვდება რაზე ველაპარაკები. ეს პრობლემაც არის. ჩვენი დისკუსიის ამოცანა ასევე იყო თქვენი პოზიცია მოგვესმინა იმის შესახებ, არჩევნების შემდეგ, რაღაცა თვალსაზრისით ახალი რეალობის შემდეგ, როგორ გრძნობთ თავს და რისი გეშინიათ ან რა ტენდენციები იქნება? თქვენ წინ ძალიან მნიშვნელოვანი სასამართლო პროცესი გელოდებათ, თქვენ ისევ დირექტორი ანგავთ, თიკა არ ვიცი კონკრეტული რა თქვა იმეთან დაკავშირებით, მაგრამ ამ სივრცის ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშე ხართ. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშე ხართ. ამ პოზიციის მოსმენა მინდა თქვენგან და მე შეგვიძლია უბრალოდ გადავინაცვლოთ და გავაგრძელოთ დისკუსია, თუმცა მანამდე მინდა პასუხი ესე
კითხვაზე. იყოთ თუ არა ამ პერიოდში მცდელობა ჩარეულიყო რომელიმე ჯგუფი პოლიტიკური ან სხვა ტიპის თქვენ სარედაქციო პოლიტიკაში კონკრეტულად და იყო თუ არა ესეთი შემთხვევა, როცა თქვენ ვერ გაუძელით ამ ზეწოლას და შეცვალეთ თქვენი პრიორიტეტები ამის შესაბამისად და მე თუ შეიძლება რომ გითხრათ რას ელით ახალ რეალობაში, ახალ პოლიტიკურ რეალობაში. მოდი ესე ვთქვათ, ის თუ რა გვინდა ჩვენ და რა რისი გაკეთება გვინდა. ბუნებრივია ხო ველოდებით იმას, რომ ვის აირჩევენ გენერალურ დირექტორად. ამ წუთის მომენტზეებით არავის არ აქვს შემოტანილი განაცხადი. კარცეთ კანდიდატს არ აქვს შემოტანილი განაცხადი. შესაბამისად ამ წუთას ჩემი აზრით ადრე იმაზე ლაპარაკი თუ იქნება, ძალიან ბევრი ვინმე დასახელდა, ზოგი მისაღები, ზოგი მიუღებელი და ასე შემდეგ. რამდენიმე მიუღებელ კანდიდატთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ ორგანიზაციის შიგნით ისეთი გამოკიდებულება ამ ადამიანების მიმართ, რომ მე ეჭვი მაქვს, რომ არავინ გარისკავს მსგავს ქმედებას და გაცილებით სხვა შედეგს მივიღებთ. დარწმუნებული ვარ თითქმის, რომ იმას გავაგრძელებთ, რაც საქმეზე ვაკეთებთ. პირველ რიგში ეს ბუნებრივი ეხება ინტეგრირებული ნიუსრუმის შექმნას ჩვენს საზოგადო მოწყობის ბაზაზე. ჩვენ ამას ვაგრძელებთ, როგორც წეგანი გითხარით, გარეცაობის მშენებლობის პროცესი დროებით შეჩერდა, იმიტომ რომ სხვა შემოთავაზებიდან გამომდინარე, თუმცა ის თანხა, რომელიც ბიუჯეტში ჰქონდა ჩადებული ამ შენებლობისთვის, მომავალი წლის ბიუჯეტში ის თანხა ისევ გათვალისწინებულია. ეს საკითხი ძალიან მალე გაირკვევა შენებლობასთან დაკავშირებული საკითხი და თუ არ გადავდივართ ტერიტორიას, თუ არ ვიცვლით, უნებლიო ჩვეულებრივად გავაგრძელებთ იმავე ადგილას იმავე შენობის შენებას, იმიტომ რომ თანხა გვაქვს. თუ გადავდივართ, ამ თანხას გამოვიყენებთ პირველად საინვესტიციო თანხად იმ შენობისთვის, რომელიც შენობას ვთქვათ იქნება ახალი საზოგადო მოწყობისთვის გაკეთებული. რაც შეეხება თვითონ სარედაქციო მიმართულებას, ახლა აქაც აი კვლევამაც გამოაჩინა, მე მგონი რომ არჩევნების შედეგმაც გამოაჩინა და არა მხოლოდ საქართველოში, ანუ ზოგადად გლობალურ მასშტაბში მედიასთან მიმართებაში გამოაჩინა ის, რომ მედიას დაკარგული აქვს კონტაქტი საზოგადოებასთან, ის კარგად არიცნობს რეგიონებს, ის კარგად არიცნობს საზოგადოებას, კარგად არ უჭირავს პულსი საზოგადოების გულის ცენაზე, ეს ჩემი აღქმა ამ ყველაფრის. და შედეგი მივიღეთ ის, რომ ჩვენ არც არავინ არ ველოდით, მაგალითად, თუნდაც აქ საქართველოში ქართული ოცნების საკონსტიტუციო უმრავლესობას, ტრამპის გამარჯვებას იქ, ბრექსიტს ბრიტანეთში და აღმოსავლეთ ევროპაში იმას, რაც იქ ხდება. ანუ რეალურად ჩვენ არ ვიცნობთ საზოგადოებას, რომელთანაც გვაქვს ურთიერთობა. განსაკუთრებით რეგიონების მოსახლეობას არ ვიცნობთ კარგად. ჩემი აზრით, ჩვენი აქცენტი იქნება იმაზე, რომ საზოგადო ადამიანები და აუდიტორია უკეთესად გავიცნოთ. სხვანაირი იყოს ნიუსი, ეს ყველაფერი არ ხდებოდეს ნიუსში. ჩემი თავარი ამოცანა იქნება ეს, რომ არ იყოს ყველაფრის შესახებ, არ იყოს თავარი გამოშვებები, არამედ იყოს თავარის შესახებ. გიორგი, თუმცა თუ შეიძლება არ დამეთანხმოთ, მაგრამ საზოგადოებრივი მაუწყებლის თავარი გამოწვევა, ერთ-ერთი უფრო სწორად თავარი გამოწვევა, ეს არის თავისუფლება ხელისუფლებისგან. ბევრი ბევრი მიზეზის გამო, თუნდაც იმ გამოცდილების თუ იმ ისტორიის გამო. ჩემს დონეზე, არა, ჩემს ქვევით დონეზე, რომ იმას რაღაცა მოწონთ, როგორ გავაშუქეთ და ჩვენ გვეუბნებით, რომ ეს ან არ მოწონთ და გვეუბნებიან, რომ ეს ასე კი არა, სხვანაირად უნდა გაკეთებინათ და ნუ ეს ამ ტიპის კამათი ვიღაცებთან ყოფილა. უნებრივია და მე მგონი ეს ჩვეულებრივი ამბავია, იმიტომ რომ იმათ უნდა თავისი ის ორგანო, რომელსაც ის იმ წარმოადგენენ როგორც პრეს ოფიცრები, წარმოჩნდეს უკეთესად. მე ამ საფხულს ვესხმარებოდი აჭარის ტელევიზიას, ბავშვთა საკითხების გაშუქება იყო მთავარი მიმართულება სხვადასხვა რეპორტაჟების კეთებაში და რასაც წავაწყდი, რამდენად ცუდად ექცევა პრესამსახური სახელმწიფო უწყებების მედიას, ეს იყო აღმოჩენა და სრულიად კატასტროფული სიტუაცია. ფაქტურად ეს სამსახურები შექმნილი იმისთვის, რომ დაბლოკონ ინფორმაცია მედიის. შეუძლებელი იყო მათთვის ეს მუშაობა. არ მოგაწოდა რესპუბლიკა. ეს არის კი, ანუ მათი მთავარი ფუნქცია ჩამოყალიბდა ასე, რომ როგორმე ის ადამიანი დამალონ პრესისგან, რომელსაც ისინი წარმოადგენენ. ეს პრობლემა არსებობს ნამდვილად. თუმცა ახლა ამაზე ჩვენზე შეიძლება თემა, მე მგონი ამაზე შეიძლება ძალზე დისკუსიის მოყვება. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში უფრო სერიოზული პრობლემაა ჟურნალისტების mindset-ი. ფრეიმი, რომელიც ისინი აზროვნებდნენ, რომელიც ისინი აღიქვამენ სამყაროს.
ეს უფრო სერიოზული პრობლემაა და ამისგან ჟურნალისტების გათავისუფლება გაცილებით სერიოზულ პრობლემად მიმაჩნია, ვიდრე ხელისუფლების ან კომერციული ზეწოლის ან პოლიტიკური ზეწოლისგან მათი გათავისუფლება. ჩემი აზრით, ეს გაცილებით სერიოზული პრობლემაა. ანუ არსებობს რაღაცა ფორმულები, რომელი ფორმულებითაც ისინი სამყაროს ხედავენ და ამ ფორმულებიდან ამ მოხტომა მათ არ უნდათ უბრალოდ. ეს ძალიან რთული ამოსახტომია, ეს ადამიანებს ეხება. ეს არ არის მარტივი შესაძლებელი, რომ შენ აქამდე ასე ფიქრობდი, ახლა ეს აღარ იფიქრო, სხვანაირად შეხედე. გაიფართოვე თვალთახედი. ეს სერიოზული პრობლემაა და ეს ჩემთვისაც სერიოზული გამოწვევაა და ზოგადად საზოგადოებრივმა უცხებრისთვის სერიოზული გამოწვევაა. მაგრამ ის, რომ ჩვენ ეხლა რასაც ვაკეთებთ, ეს არის ფოკუსირება რაღაც თემებზე, მაგალითად დავიწყეთ იმით, რომ ყველა მიმართულებაზე გავაჩინეთ პროდიუსერი, ეკონომიკაზე, სოციალურ მიმართულებაზე, სამართალზე და კრიმინალზე. კი ბატონო, ეხლა საჭიროა უბრალოდ და ეხლა აქაც ვამბობ, open word. თუ ვინმე აქვს სურვილი, რომ ჩვენთან ითანამშრომლოს და აქვს გამოცდილება რაღაც მიმართულებით მუშაობის, ძალიან დიდი სიამოვნებით მივიღებთ. იმიტომ რომ გჭირდება ეს ადამიანები, რომელსაც აქვს გამოცდილება, განსაკუთრებით ახლა პოლიტიკაზე მომუშავე ჟურნალისტები მეტნაკლებად რაღაცნაირად არსებობენ, იმიტომ რომ თითქოს პოლიტიკა იმდენად აქტიური თემაა, რომ ყველა ამას აშუქებს. აი ეკონომიკაზე, სოციალურ საკითხებზე არ ვამბობ, ახლა სოციალურ საკითხებს გაიგება ისე, რომ ვიღაცა სოციალურად დაუცველს მივლენ, პრობლემას გაუშვებენ და დამთავრდა. როგორია სოციალური პოლიტიკა, როგორია ჯანდაცვის პოლიტიკა, როგორია განათლების პოლიტიკა, ეს საკითხები საერთოდ არ არის, ხო, განხილული, ხო? და ამის სპეციალისტი ადამიანები არ არსებობენ. წეგავ საუბრობთ მე და ხატი ამაზე. ჟურნალისტები კი არა, ექსპერტები არ არიან ასეთი. ნუ ეს ყველა გასაზრდელია, ეს სერიოზული გამოწვევაა ჩვენთვისაც. და ჩვენ გვინდა რომ ეს კონდეს. გიორგი, რა შეეხება რუსთავი ორს, მე მგონი შეიძლება რომ დაგკტოვოთ, თუ კი, თუ ძანგეჩქარებად შეგიძლია რომ დაგკტოვოთ. მე მგონი დავამთავროთ, ხო, იმიტომ რომ უბრალოდ ერთი რაც თავი რაც უნდა ითქვას, რომ ეს არ ყოფილა იმ ტელეკომპანიისთვის, რომელსაც მე წარმოვადგენ, ეს არ ყოფილა არჩევნების გასაშუქება ამ სიტყვის სტანდარტული გაგებით, ეს იყო ერთლიანი და ცოტა მეტი ბრძოლა ხელისუფლებასთან და როცა ვ ხელისუფლებას გულისხმობ ხელისუფლებას თავისი ყველა სპექტრით, ეს იყო რუსთავი ორის საქმე და ეს იყო ყოველდღიურ რეჟიმში იმ გადაწყვეტილების მიღება, რომ რა უფრო პრიორიტეტულია და ამ პრიორიტეტების განსაზღვრა, რაზე უფრო ადრე უნდა ვილაპარაკო, იმ სამართლობაზე, რაცა სამართლო დარბაზში თუ მის გარეთ ხდება, მე იმ კამერებზე, რომელსაც ამონტაჟებენ, თუ იმაზე, რაც არჩევნებთან მიმართებაში ხდება. ეს პრიორიტეტები ძალიან ხშირად ყოფილა საკამათო და განსაცდელი, რომ რომელი უფრო მთავარია. გიორგი, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა მაინტერესებს რუსთავი ორთან დაკავშირებით. დავა მიდის მფლობელებს შორის. როგორი განწყობა თვითონ რედაქციის შიგნით? რამდენად გრძნობთ თქვენ ჟურნალისტები საკუთარ ძალებს და რამდენად გაქვთ იმის უნარი, რომ თქვენც გახდეთ სერიოზული მოთამაშები ამ ძალიან რთულ პროცესში, სადაც არის მფლობელები, პოლიტიკა და ასე შემდეგ. არ მიდის დავამფლობელებს შორის, ვერ დავეთანხმები ამ შეფასებას ვერანაირად, ერთ მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ თუ გახსოვთ ესეთი კადრები, რომელიც გადაღებული იყო მაშინ საინფორმაციო სამყაროს ნინო შუბლაძის ოთახში, სადაც ნინო იყო. ფლობელობაზე შეიძლება არასწორად თქვი, ფლობელობაზე. სათიანი მასალის განმავლობაში ასე ჩემი კეტი ჩანდა ძალიან წარმატებით იმ კადრებში და მე არ მომწონს, როცა ჩემი ნებართვის გარეშე თუნდაც ჩემ კეთს ვიღაცა იღებს და იმას რაც ვლაპარაკობ იმ ოთახში და რაც ვლაპარაკობ ამას ვიღაცები უსმენენ. ეს ამ ბრძოლის შემადგენელი ნაწილი იყო, აქედან გამომდინარე მეორე ტყვი, რომ ეს მარტო სასამართლო დავა, ვთქვათ, პირობითაც მე ყარამანიშვილებს და ქიბარ ხალხს შორის, იმიტომ რომ მე მიმუშავია მუშავია ქიბარხალოსის რუსთავიორშიც და მუშავია ყარამანიშვილების რუსთავიორშიც და ამ შემთხვევაში ჩემთვის როგორც ერთი რიგი ჟურნალისტისთვის თუნდაც არ უნდა კონდეს გადამწყვეტი მნიშვნელობა იმას, დღეს ვისი მფლობელობის ქვეშ არის ტელეკომპანია, თუ მე ვაკეთებ ჩემ საქმეს და მე ძლევა ამ საქმის გაკეთების საშუალება და ანუ თავისუფალი ვარ იმ ჩარჩოში რა კონტრაქტითაც მე ვარ აყვანილი, მოდი ესე ვთქვათ, მაგრამ ეხლა ეს თავისუფლება არის ძალიან შეზღუდული და სულ უფრო და უფრო იზღუდება, იმიტომ რომ რეალურად მოსამართლეც კი თავის გადაწყვეტილებაში მეუბნება, რომ კი მე მივიღე გადაწყვეტილება ხალხში სასადგილოდ, იმიტომ რომ მე არ მომწონს სარედაქციო პოლიტიკა, რომელსაც ატარებს ეს ახი და მიწესებს იმას, როგორც გეორგი ტკას მიწესს სასამართლოს განჩინებაში და აქედან გამომდინარე ეს რაღაც
გარკვეულწილად უკვე ჩემი ბრძოლაც არის და იმ ჟურნალისტების ბრძოლაც არის რა. რუსთავმა რამდენჯერმე ანახა, რომ როდესაც მას უსამართლოდ ებრძოდნენ, მის უფლებებს იცავდა მისი მაყურებელი და ეს იყო მისი ყველაზე ძლიერი იარაღი დაცვის. რა პოზიციები გაქვთ ახლა? გაქვთ თქვენი? მე ვარ სასტიკად წინააღმდეგი იმ ყველაფრის, რასაც ქვია. ანუ საზოგადოება თვლიდა, რომ ეს მისთვის სასიკეთო ვარ ძალიან შორს იმას ისგან, გახსოვს ჩემზე კარკათიცი რა ეტაპები გაიარა რუსთაველმა, გახსოვს ჩვენი გარდაცვლილი მემეში სხვა გამუშავდი თანამშრომლები ერთი ეკლესიის მაგივრად მეორე ეკლესიაში როგორ დავასვენეთ ზუსტად იმიტომ რომ რუსთაველზე ხალხის ბელვარება არ მოყოლოდ ამ პროცესებს და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ამ ტელეკომპანიამ გაიარა მაგრამ მე არ ვთვლი რომ დღეს რუსთავი 2 უნდა დაიცვას მაყურებელმა მე ჯერ კიდე მაქვს იმედი რომ ცხოვრობ ქვეყანაში სადაც მე უნდა დამიცვას კანონმა პირველ რიგში და სამართლიანი სასამართლოს უფლება ანე ხომალდ განცხადებს არ ვაკეთებ. მაგრამ როცა ვხედავ ერთ ინსტანციაში მეორეში და ასე შემდეგ ეს უფლება მერთვება, მე ვიწყებ იმაზე ფიქს, რომ მაშინ ვინ უნდა დამიცვას თუ რა უნდა დამიცვას. მე ბოლო ერთი წელი მოუწყებლობ, იმიტომ რომ დამიცვა საზოგადოებამ. კი. მათ შორის არ ყოფნა ადამიანებმა ძალიან ბევრმა, რომლებიც ეს არასამთავრობო ორგანიზაციები იქნებოდა თუ პოლიტიკური პარტიები იქნებოდა თუ ასე შემდეგ, რომლებიც აი მართლა მორიგეობა ქონდა დაწესებული, შიდა თათბირები თუ განხილვები თუ რაღაცა ქოლგა ორგანიზაციების მოფიქრებები და გახსოვთ თუ თქვა ერთი წლის განაცხადიც გავაკეთეთ, ედიტორიალი ბორდის გაკეთებაც კი შევთავაზეთ თქვა არასამთავრობო სექტორს, რომ რაღაცნაირად შემოვიყვანოთ გარემო თამაშები შიგნით, რომ მათ ნახონ, რომ აქ არაფერი არ ხდება, აღარმატულებს არ ვარიგებთ რაღაცა მეში და ასე შემდეგ. სამოქალაქო საზოგადოება ამ გაგებით დაიცვა რუსთავი ორი ბოლო წლის განმავლობაში და დღესაც მათ მხარდაჭერას ძალიან ის აქტიურად გრძნობთ ყველა ეტაპზე. ისევე როგორც როცა საჭიროა გრძნობთ მათ კრიტიკას, როცა საჭიროა გრძნობთ მათ არმოწონებას, მიუღებლობას და ასე შემდეგ ყველა ეტაპი ამ ტელეკომპანიამ გაიარა. მაგრამ მთავარი რომ ჩვენ ვართ ტელეკომპანია, რომლებმაც ღიად თქვით, მათ შორის რედაქციის დონეზეც, რომ კი ჩვენ ვართ ამ სარედაქციო პოლიტიკის ტელეკომპანია და ჩვენ მოვწყობთ ამ ფორმატში და ჩვენ გვინდა რომ ესე გავაგრძელოთ. თუ მოგეცემ ამის უფლება, მხოლოდ მოხარულები ვიქნებით. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ვაფასებთ იმას, რომ დღეს ჩვენი სტუმრები ყავი, თქვენ ძალიან დაძაბულ გრაფიკში ჩასვით ფრონტლაინ კლუბის დისკუსია. ნატა და გიორგი, ძალიან დიდი მადლობა იმ შრომისთვის, რომელიც გაწეთ. მივხვდით იმისა, რომ ძალიან სულ ვაკრიტიკებდით საკუთარ თავს და სხვებს, მაინც ვფიქრობ, რომ მედია ვითარდება და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ახ მომავალში ცუდი არაფერი მოხდება, მხოლოდ წინ წავალთ.